Mogesal me bit, huelaz, tres minda, metat zainterezo, tema xebejo, ez tema zogade dejeba nebismier txoelz, prinuelz, magram tres minda konkret ulad ramodenime magalitiztuiz abigot, spirveli, ratz minda gori sitwaze, zroha katami. Սիտուազը բատի, խոմ, անու այն ամը սամը ոտխը պրինվելց է դա, ծխովելց է մինդա, վիսա ուբրոդը կոնքրետ ուլադը դու գադագային տերեզ է, ծխաչ չեմ տխովոշի, սխացխովել էպս է, չէ միտլ է սխացխովել Մագալիթիստույս, այմ ագալիթադը, ադամի են էպսը, ձալիան բեղս վեկիտխեպի, ռատո մկվիա գորս գորի, ռատո մկվիա ձրոխաս ձրոխա, կատամս, կատամի, սիտղազ է բաց, բատի, ամազ է մագալիթադ ռամոդենի մեն պասուխովս Կատամս, կատամի, բաց, բատի, իխս, իխվի, կուրդղելս, կուրդղելի, մագալիթած մգելի, մելա, դա ես է թիրաղաց, դա ես խվելա պերի, մագալիթած գադատանիթի մնիշնելովիտ, շետարեպիտ, խովելթույ սարիս խոլմ է ադամիան էպսի, շետարե� բազարշի, ան սատմ է դաց է սեպուլ է բաշի, ան սատմ է մոյիս մինոտրով ռաձրոխա սավիտիքցևիր, աձրոխա, աձրոխա, ադամիանզի է, շետարեպա խոլմ է, բատզ է, շետարեպա ծխոպել ադամիանզի է, գորիվիտիքցևի, դա ես խվելապերի, Հոմ դետամից ասե զոգադադը առարսեպովս նեբիսմիերի, ծոցխալի օրգանիզմի դացղամուլի ծխովելիտ, պրինվելիտ, մծերիտ, բակտերիտ, արսեպիտ, ադամիանիտ, միծիտ, բունեպիտ, ձեցիտ, խվելասաքս տավիսի մնիշնելովը, Ասերոմ դանիշնուլեմիս գարաշի առարիս առապերի, ես պակտիա, դե ես վիցիտ, ռոմ արձևովս, ես հիգի արձևովս, դանիշնուլեմ արձևովս տխվելաս տավիսի սակմիակուս, թումցամ, ձալիան բերում ադամիանմա արիցիս, մագալիտա Ակլա շեիցլեպատ կենց վինվենց գագիպցիտ հասետի ազրիրոմ, այի գորի կվիա իմիտոմ, ռոմ գորի չամս բերս, նուրաս ուգացրավատ, գամի գեր, հատոգոնի էրոմ գորի չամս բերս, ռոմ այի գոտ մագալիտատ, այի գետ, էրթի գորի, Սոնի դան գամոմ դինարեցրոմ իխոս, անու կատամի արի, սիտղաս է, մոզարդի կատամի, որի սամի կիլո, բուրուակի ոտսի կիլո, տխութմետի կիլո, Սոնի դան գամոմ դինարեցքի, կատամի ուպրով բերշեքի ճամսի վիտրե խորի, մաշիրատոմ կվիա Մեիցի ռամինդա ամիտ, ռաս մինդա միգախվետրով դա ռաս մինդա չավծղտել, չվեն ադամիան էպի, այդ արմովիտ գինոտրով, այդ բիբլի ուրատ հոմավիղոտո, բիբլիաչի խոմարիս ադամի էվա դա գարջեմը ծխովել էպի, անու արսևով սամխարոշի Իմ էրթի ադամիանիս ան վինցիխ ու այի որի աթասից լիսին, աթի աթասից լիսին տուր, առ ամդենի աթասից լիսին ատացարիս, մե մինդա իմիսի ազրի դավիչ իրո դղեզ դատ կվենտվիս գասակ է բենազի գադմոգցետ դա,
და როგორ არის იცი შეიძლება წლები და საუკუნეები გადის და ადამიანი მეტყველება, აზროვნება იცვლება, თუმცა ცხოველი 2000 წლის წინა ცხოველი იგივე იყო, ძაღლი იგივე იყო, დღესაც ძაღლი იგივეა. ღორი მაშინაც იგივე იყო, ანუ შეიძლება რაღაცა ფორმა სიტყვაზე ჯაგარის ფერმა და რაღაცამ განიცადა ადაპტაცია, თუმცა იმას არ დაუწყი არც ინგლისურად საუბარი, არც ფრანგულად, არც რუსულად, არც გერმანულად, არც რომელიმე ენაზე. პირველივე გაჩენის დღიდანვე ნებისმიერი ცხოველი იყო იმ კონკრეტულ ასპექტზე და იმ კონკრეტულ ასპექტზეა დღესაც. 2000 წლის წინ, 3000 წლის წინ, სიტყვაზე მეათე საუკუნეში, მე-15 საუკუნეში, მე-19-ში და დღეს. თუ ამ თემაზეც გაინტერესებთ, კიდევ საინტერესო ვიდეო შემოგთავაზოთ. თუ გაინტერესებთ, ამ თემაზეც შემიძლია აგიხსნათ და შეგახედოთ ამ კუთხით. თუმცა ახლა თემიდან გადავუხვევ, ეს კიდე ცალკე ჟანრია და ცალკე თემა არის. და თუ სურვილი გექნებათ, აგიხსნით. ახლა მინდა ისევ დაუბრუნდე თემას, რატომ ქვია ღორს ღორი? პირველი განხილვა, რატომ ქვია ღორს ღორი? ღორი არ ჭამს ბევრს. ნურას უკაცრავად არავინ არ მოგატყუოთ თქვენ, რომ არიქადა ღორი შეჭამს ბევრს და всё, იმიტომ ქვია ღორი. არა. თუ გინდათ, აიღეთ ღორი, ის ღორი, რასაც შეჭამს ღორი, შეჭამს. იმის ზემოთ სიტყვაზე თუ ისჭამთ 1 კილო შეჭამს ან 2 კილოს, ქათამი დილიდან საღამომდე დადგება და უკაკუნებს იმას. შეიძლება ცოტა ხანი 1-5-10 წუთი, აი შეიძლება 1 საათი დაისვენოს და ან წყალი დალიოს, გაიარ გამოიაროს, დანარჩენი სანამ იმ საჭმელს არ დაამთავრებს, თავს არ აყოფს. თუ გინდათ დააკვირდით თქვენს ფრინველს და ცხოველს. თუმცა განსხვავება რა არის? ქათამი სხვა ფენომენია და არ ქვია ქათამს ღორი. ღორი რას აკეთებს, იცით? და რატომ ქვია მას ღორი? მას არ უყვარს განაწილება სხვასთან. მიმიხვდით? აი ეს არის ღორის თვისება. როდესაც ადამიანს ეუბნები რომ შენ ხარ ბიჭო ღორივით, ნუ იქცევი. ღორივით მოქცევა იმას არ ნიშნავს, რომ ეს დგას ახლა და საჭმელს ჭამს. არა. ღორივით მოქცევა ნიშნავს იმას, როცა ბავშვს ეუბნები თქვენ რომ აი შენ ღორივით ნუ იქცევი. ანუ ღორს არ უყვარს განაწილება სხვაზე. ანუ ის აი მაგალითად მყავს ბურვაკი 20 კილოიანი და მოვიყვანე სხვა. სხვა ბუდის, რომელიც იმასთან ერთად არისდებოდა, სხვა მოვიყვანე მეორე. ის დაჩაგრავს, ცემს, ეჭუბება, არ მისცემს საშუალებას, რომ შეჭამოს მანაც. თუ ის ძლიერი არ არის, ეს რო შეჭამს და გაძღება, წაგავა გვერდზე, მე რა დაიწყებს ის ჭამას. თუმცა მე ჩემს პრაქტიკაში მქონი ახლა მე მარტო ცხოველები, ფრინველები ან რამე და YouTube-ზე იმისთვის არ ვარ, მეგობრებო, რომ ვიდგე და რაღაცა ვყიდო და არიქა მარტო მოგება მქონდეს. რა თქმა უნდა, ორი გაპიკი უნდა ქონდეს, აბა რაფერ უნდა იარსებოდა, როგორ გადავიღო ვიდეო. თუმცა ჩემი მიზანი არის, რომ ცხოველებს დავაკვირდე, მცენარეებს, ფრინველებს, ყველაფერს დავაკვირდე და სწორი ანალიზით მე თქვენ გადმოგცეთ თუ რას ამბობდნენ ჩვენი წინაპრები საუკუნების განმავლობაში, რადგან ეს ინფორმაცია არის დაკარგული. ამას რასაც მე თქვენ გიყვებით, ვერ ნახავთ ვერცად. გავაგრძელოთ ვიდეო. მე შემხვდა ფაქტები, რომ მაგალითად ღორი რომ არაჭმევდა, მე ხომ გაძღა. გამიგე? ადგა და ამ საჭმელზე ზემოდან დაწვა, ან მოისაქმა ზედა და ჩაწვა შიგნით. მიმიხვდი? ამ შემთხვევაში მან არ მისცა მეორე საშუალება, რომ გაენაწილებინა, არ მისცა მეორე საშუალება, რომ ეჭამა, ამიტომ ქვია ღორს ღორი. იმიტომ რომ ადამიანთან მიმართებაში ციხმარება ეს სიტყვა, რომ ღორივით ნუ იქცევი, ბავშვების შედარება რო არის, ან სიტყვაზე თუ ბავშვი არის დედის ერთა, მის ყოველთვის მესაკუთრე იზრდება, საკუთარ თავს თავისკენ იკაჩება, თუ დაინახა სათამაშო მარტო მას უნდა და განაწილება არ იცის და ეს ფენომენია, როდესაც ჩვენ შეიძლება შვილებს, შვილიშვილებს, ბავშვებს, დიშვილებს, მიშვილებს სიტყვა ვიხმაროთ არა ცუდი გაგებით, არამედ ეს არის გადატანითი მნიშვნელობით. თუმცა ამ მნიშვნელობის არსი და მნიშვნელობის მაგალითად სიტყვის მნიშვნელობის ძალა არ ვიცოდეთ ჩვენ. ამიტომ დღეიდან გეხსომებათ, ახალგაზრდებზე მაქვს საუბარი, თუმცა დიდებს დარწმუნებული ვარ, ეს იცით,
რომ ღორი იმიტომ ქვია ღორი, რომ ის ბევრს კი არ ჭარს. არამედ ღორი ქვია იმიტომ, რომ ღორს არ უყვარს განაწილება, მას არ უყვარს სიტყვაზე რაიმის გაყოფა, რაიმეს განაწილება, რაიმეს აი სიტყვაზე ჩვენენაზე რო გადმოვიტანოთ, რომ შენს გვერდზე რომ ღარიბია და შენ მდიდარი ხარ, არ გინდა რომ მას გაუყო. შენ თუ მაძღარი ხარ, არ გინდა მას მისცე. თუნდაც სახარებაში არის ესეთი ფრაზა, რომ როდესაც ორი გაქვს, მიეცი ერთი მას, ვისაც არ აქვს. ხომ ესეთი ფაქტები უამრავი შემიძლია მოგიტანოთ. ამიტომ ეს ფენომენი არის ის, რომ ღორი არის ღორი, იმიტომ რომ ის არ უნაწილებს, არ ყოფს, აი მესაკუთრეა სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, ამიტომ ის ზის თავის იმაში. მეორე თან ერთი შევხედო კამერას. კი ბატონო, 30 წუთს იღებს ეს დალოცვილი კამერა და არ მინდა რომ ძალიან დიდზე გამეწელოს და იმას ვქნა. მეორე არის ის, რომ მაგალითად ავიღოთ. მეორე ქათამი ავიღოთ ახლა მაგალითად. ქათამის შემთხვევაში ქათამი, ანუ ქათამიც იხმარება, შე ქათამო, ქათამი ხარ, გამიგე? ანუ ქათამს არ აქვს გაანალიზების უნარი. ანუ ქათამი რასაც აკეთებს, აკეთებს მექანიკურად. ანუ ის აი როგორ არის, იცი? ის აკეთებს რეფლექსით, აი მექანიკურად, თუმცა ჭკვიანი, ღორთან ჭკვიანი არ არის. ღორი ბევრად ჭკვიანია ვიდრე ქათამი. ქათამი არის ყველაზე აი ყველაზე დებილი არსებთ ფრინველი. მაგალითად აი რო ავიღოთ შედარება, აი იხვი, ბატი, ქათამი. ქათამი უფრო ბევრად დებილია ვიდრე იხვი, ვიდრე ბატი. გამიგე? ამიტომ ქათამი მისი შინაარსი, მისი არსი არის ის, რომ მას ანუ ის არ უფიქრდება. აი როგორ არის, იცი? დღეს არიან ადამიანები, რომლებიც არ უფიქრდებიან, გამიგე? ანუ არ იხედებიან წინ, არ მოძრაობენ, შორს არ იხედება. შორის ხედვა იმას არ ამობრძო 100 კილომეტრზე დაინახო. ანუ შენი აქციელიდან გამომდინარე ვერ აკეთებ ანალიზის უნარს, აი ვერ იმაშვები და აი ქათამი ხარ. აი ბევრჯერ გამიგონია ხოლმე ყურში, შე ქათამო შენა. ანუ აზროვნება რომ ადამიანს აქვს ძალიან მინიმალური, ან რო არ აქვს, თუმცა დღეს ადამიანთა 90%-ს ხომ საერთოდ დაკარგული აქვს აზროვნება, იმიტომ რომ ის რომ აზროვნებდეს ხომ აღარ მინდა ადამიანებს შეურაცხყოფა მივაყენო, თუმცა მათი აქციელი, მათი ჩაცმულობა ამაზრზენია. მიმიხვდი რომ ქალი ქალს არ კავს, კაცი კაცს არ კავს, ეს არის ამაზრზენი. ანუ პირდაპირ კავშირში არის სიტყვაზე ქათამი, თუნდაც ღორიც პირდაპირ კავშირშია, იმიტომ რომ არ უნდა ვიყოთ ღორი, არ უნდა ვიყოთ ღორად ცხოველი, რომ სიტყვაზე სხვა არ დავჩაგროთ, სიტყვაზე სხვას გაუნაწილოთ და ეს ყველაფერი, ანუ ეს ვიდეოც და ზოგადად ვიდეოებიც იმაზია მიმართული, რომ ჩვენი გამოცდილება ცუდი იქნება, კარგი იქნება, ხა გენიოსი და პროფესორი და აკადემიკოსი არ ვარ, მეგობრებო, და განათლება ამ თემაზე ვისაუბრებ, მე არ მაქვს რაიმე განათლება და მიღებული, არა იმიტომ რომ უცოდინარი ვარ, არამედ მინდოდა სწავლა, განათლება, თუმცა ისე დროს ვარ დაბადებული, რომ იმ დროს თავის გადარჩენა იყო მარტო 90-იან წლებში. როგორ გადაგეჩინა თავი, რომელ სწავლაზე იყო საუბარი, რა გეჭამა, რა გესვა და არიქა ქუჩური მენტალიტეტი იყო და შავობა, თეთრობა და თელიამბავი, სად იყო სწავლა განათლება და თან გვიჭირდა. იმიტომ რომ არ ქონდა იმის საშუალება ჩემს ოჯახს, რომ თბილისში ჩამოსულიყავი, მესწავლა და ამაზე სხვა დროს შემიძლია ვისაუბრო. და მეუბრუნდა ისევ ცხოველს და მათ ფრინველს და მათ მნიშვნელობას. ანუ ქათამის სიტყვა ქათამი უკან დგას, ანუ ვინც სიტყვაზე ახლა შეიძლება ბოლომდე ვერ ჩავწვდე თითეულ ფრინველს და ცხოველს, მაგალითისთვის ავიღოთ აი ადამმა, იქ მითითებული ერთ სახარებაში, რომ აი ადამმა
ყველას მისცა თავისი სახელი, ანუ მნიშვნელობის მიხედვით მისცა ეთყობა მას თავისი სახელი. ახლა არ ვიცი, იქ არ წერია, მაგრამ ლოგიკურად ვსაუბრობ, ხვდებით? ან შეიძლება სხვა სხვა ვიღაცა ვინ იყო, არ ვიცი. ვერ გეტყვი ახლა, მასე ბოლომდე არ არის ინფორმაცია სწორად მოწოდებული დედამიწაზე და რაღაცა განადგურებული, არ ვიცი. თუმცა ლოგიკურად მიჯელობ, რომ იქ ათამი ასორცირდება, აი პატარა ჩარჩო, აზროვნების პატარა ჩარჩო აქვს. აი პატარა ჩარჩო აქვს, რომელიცაც არ გააჩნია ანალიზის უნარი. ანალიზი ახლა ადამიანებით კი არ უნდა ანალიზს გაანალიზოს, თუმცა მას არ აქვს, ანუ აი საერთოდ არ აქვს თავში ტვინი. აი როგორც სხვა ფრინველს იხვს ბაც, აი ნებისმიერს, ის არის მექანიკო. აი საერთოდ ამოგდებულია, ეტყობა და არ ვიცი, საერთოდ არ არის მასში აზროვნების ანალიზის რაღაცის ელემენტარული ცხოველის ინსტინქტის დონეზე. ანუ ყველაზე დებილი არის, აი ფრინველებში ყველაზე დებილი არის ქათამი, აი აბსოლუტურად ყველაზე დებილი. რაც კი ოდესმე მყოლია მე ფრინველი, ყველაზე ინდაურიც კი ჯობია მას. გამიგე? ყველაზე დებილი არის ქათამი და მერე მოდის ინდაური. მე მეხთი სი დებილეში. ანუ ქათამი და მე ერთი საფეხური თუ ახლოდება ინდაური. აა მოდი ვისაუბროთ ბატზე მაგალითად. ახლა ბატი დამჭა და მე ისა ძროხა და უბრალოდ აღარ მინდა გავაგრძელო ვიდეო, რომ არ მოგაბეზროთ თავი. ბატთან მიმართებაშიც ბატი მაგალითად თუ ვინმეს ყავთ ბატი, ან თუ არ ყოლიათ ბატი არის, ბატის სახელის უკან დგას მისი სიარულის მანერა. ანუ ბატი არის აი პლეროსავით დადის, რავი, რა სიტყვა ვიხმარო, ცოტა რთულია რომ აგიხსნათ, აი იქნება მიხვდეთ. ანუ აი ისე ბლეროსავით დადის, წინ კი არი ხედება. ანუ ის დადის, აი ესე თათავა წეული, აი ესე მე მიდი ზემო დაბლა არი ხედება. გამიგე? და აი ბევრჯერ დავკვირვებული ვარ, ახლა ზოგჯერ დღივარ ხოლმე საათობით ჩამოვჯდები და უყურებ. გამიგე? თითეული აი საჭმელს დაუყრიდა, ვდგავარ და ვფიქრობ და უყურებ, რას აკეთებს ეს, როგორ იქცევ, აპახა ეს ყველაფერი საიდან მომდის? აი მაგალითად რამოდენიმეჯერ საჭმელი დაუყარე და მე რაღაცა პატარა ბარიერები გავუკეთე ბატებს. ბჭო, გავუხედე ეს საჭმელი, შეჭამა და თან მიედის და ბჭო გაეკვეთა ზედ, იმას გაეჩხირა. გამიგე? ანუ როგორ არის, იცი, ფეხე ისე შევიდა მაგალითად იქ ერთ ადგილზე, სათიბელა მაქვს, სათიბელაზე ისე შევიდა ფეხები, ანუ გაეჩხირა კიდეებს ფეხებს ზედ, მაგრამ ბჭო ვეღარ მიდის და ყვირის. ხო შეიძლება უკან ზადნით გამოვიდეს, ან ფეხი აწიოს და გადადოს. არა, აი დაიწყო რაღაცა, გაეჭე და აებლანდა ფეხები ერთმანეთში და შევატყვერა, თუ ხელი არ მოუკიდა და გამომიყვანე, ანუ ჩიხში კი არ არის. ანუ აი სათიბელას აქვს ზემოდან, მე მგონი 15-იანი ტრუბა და ამ ტრუბაზე არის წამოცმული ზემოდან ფეხები, ნახევრად უდევს მიწაზე, მაგრამ მთელი მასა ამაზე აწვება, აი გადმოკიდებულია, ხო ხვდები? და კიდევ ასეთი შემთხვევა მქონდა მაგალითად, აი წინ მიდიოდა 1-2 ჯამი დაუდე და მე ვი უყურებდი რა, აი ოდნავ ვაწვებოდი რომ აბა გაევლო. გამიგე? როცა მიდის ქათამს აქვს იმხელა ხედვა, ანუ თვალის სიშორე უფრო სწრაფი ქათამს აქვს ვიდრე ბაც. თუმცა სიარულის მანერი, აი ისე დადის ბატი, რომ ძირს არ იყურება საერთოდ. აი ეს ბელეროსავი დადის, აი მე ადამიანები მინახია და ხშირად დამინახე ხოლმე, რომ ბიჭო რა ბატივი დადიხარ, რანაირად დააბიჭე ფამფეხებს. გამიგე? ხო ხვდები? ყურში ბავშვობაშიც მომხვედრია ხოლმე და თქვენც გეკნებათ მოხვედრი, რა შეიძლება თქვენც მიგითითებიათ ვინმესთვის შენიშნა, რომ ანუ მა ადამიანის სიარულის მანერას ადარებენ ბატის სიარულის მანერას. ანუ იმიტომ ქვია ბატს ბატი, რომ აი ბატი ტასიკოა, ესეთი სიტყვაც მახსენდება, თუმცა ვერ ვიხსენებ რა კონტექსტში ხმარობდნენ ამ სიტყვას, რომ აა ბატივი დადიხარ, ანუ ესე ბლეროსავი დადის, ესე დიდი ფეხები აქვს, დიდი ერფებ რა ქვია ამ თავის იმებით და დიდა დააბლადუნებს დადის, თუმცა
არ იყურება ძირს, სადაც ძირს რომ ხრამი იყოს, გადამარდება. გამიგე, აი ბატია, აი სუფთა ბატია. თუმცა ქათამზე ჭკვიანია. ანუ ჭკვიანია, მაგრამ არ იყურება. ეს ესეთი ადამიანებიც არის ხოლმე, რა აი ფიქრში იმაში, აი გართული ხარ, აი ნაუჩნიკი გაკეთებული, გაბრუებული ხარ, ბატივით მიდიხარ და უცებ მიგცხო მანქანა, უცებ რა რაღაცა დაგეტაკა. ხშირი შემთხვევა არის ხოლმე, რომ ანუ ამ დროს გონება კი არის გათიშული, მაგრამ აი ხან არის ხოლმე, რომ მიდის ადამიანი, აი ბავშვ ჩააცმევენ დასაცმელს, ესეთი რამეც მინახია ხოლმე და აი ბავშვმა გააბლადუნა პირდაპირ, გაიარა იმაში წუმპეში. ან ნაწვიმია და გუბეში, ან შეიძლება საქონის მოსაქმებული, ეგრევე გაიარა და სიტყვაზე 1 სექტემბერს მიდის ბავშვი სკოლაში და ჯერ სკოლაში არ არის მისული და უკვე ამოსურილია. გაიარა ნახადო. არის ეს არის ბატის მანერა, ქვია ამას. კიდევ რა დამჭა, ანუ ძროხა დავჭა კიდევ ერთი, რა შეეხება ძროხასთან მიმართებაში. ძროხა, ანუ ძროხა საქონელო. ბევრჯერ მოგისმენიათ თქვენს, რომ შესაქონელო, ძროხა ქალო, ძროხა, ანუ ეს არის ცხოველი, რომელსაც აქვს გადაადგილების მანერა, მოქმედების მანერა, ცხოველი, ასე ვთქვათ, არსება, რომელსაც აქვს შენელებული კადრი. გამიგე, აი როგორ არის, იცი სიტყვაზე მიერეკები, ხო? ანუ აი ტრასაზე გადადის ძროხა, თუ ამას არ უჯიკე, არ უბწკინე, არ გადასხეს სახრე, აი ესე მიდის, მიაღრანჭებს, იცოხნება და აი ესე ნელი მანერით. გამიგე, აი შენელებული კადრი აქვს ძროხას, იარულის, ქცევის მანერა აქვს, აი ძალიან შენელებული. მე მაგალითად რამოდენიმე ჯერ ფაქტი მქონია მაღაზიაში, რომ მივსულ ვარ სიტყვაზე, აი რაღაცის აყიდლად მივდივარ, მე თვითონ არ მიყვარს, უცებ, აი როგორ არის, შეიძლება ვიღაცამ რო იფიქროს და გაიაზოს, მე უკვე 900 იქით ვიყო გადასული, იმიტომ რომ აი ნელი კადრები, აი რაღაცა ნელი არ მიყვარს და რამოდენიმე ესეთი გაზულუქებული გამყიდველი შემხვედრია, რომ აი სანამ მითქვამს, აი პურს ყიდულობ, ხო და ახლა პური არ მინდა რომ პარკში ჩამიდოს და აი ისეთი ნელი კადრია, გამიგე რომ აი ლამის მიხვიდე და მიახჩო, მიმი ვიხდა და ანის პური აიღო და თავში ჩაარტყა იმ გამყიდველს, რომ აუ პარკი ნა, ო და მე ერთი საათი ხსნის ამ პარკს. გამიგე რა და დაგაცხდება ნერვები. ან არის რომ სიტყვაზე რაღაცა კოდი არ უწერი, ან არ აგდებს კომპიუტერში და იქით შემოპრუნდება და გაზახებს იმას მეორე მოლარეს, ან კონსულტანტს, ან ვიღაცას, ვინც არის, აუ მითხარი და აი სიტყვის მასალაც ისეთი ნელი აქვს, რომ ბიჭო გიჟდები ხოლმე, ან ეს რა მაიყვანა გამყიდველად, ან ცოტა გააიაზროვნე შვილო, მოდი რა. ახლა შეურაცხყოფას კი არ ვაყენებ, უბრალოდ მე ვერ ვიტან აი ესეთი ნელ მოქმედებას და აი ესეთი ნელი ისრული ხოლმე ქუჩაში შემხვედრია, რომ მანქანის გადასასვლელზე, ზებრაზე, იმაზე, აი ძროხასავით არიან ხოლმე, გამიგე, მათი ქცევა. აი თითქოს ასე გონია, რომ იმაში თავის ეზოში მიდის, მიმიხვდი? ანუ საქონელია. ეს არის მნიშვნელობა, რომელიც ადამიანზე გადადის, რომ საქონელს აქვს შენელებული მნიშვნელობა, ანუ მნიშვნელობის ცოდნა, რომ უფრო კარგად ჩაუღმავდეს. თუმცა მე მგონი გასაგებენაზე ვსაუბრობ, მე მგონი მიგახვედრე თქვენც, რომ აი ნელი მანერა აქვს, აი საქონელს აქვს მენი, აი ეხა სიტყვაზე გამომიყვანია გარეთ საქონელი და მერე უნდა შევიყვანო და ჰა ვიყვირი ვარ, ჯავი ვარ, ბავი ვარ, ვისური ფეხებს იხლებ. აი ან ერთი მყავს ცოტა ისეთი, რომ სულ ყველას აჩმორებს და დადგება, გაიხიდება, გამიგე, შესასრულში არც იქით მიდის, არც აქეთ და შემომჩერებია. და შემომჩერებია, გეგონება რამე უნდა უთხრა. თან იმას იცოხნის, ყბას ატრიალებს და ან ქვა თუ არ ვესროლე შორიდან, ან ჯოხი თუ არ ვესროლე, შიგნით შესვლა კი არ უნდა. გამიგე, რომ მე ესენი შეხვენ. ხდებით, ან გაეჭედება შუა იმას შესასრულში, ა შემოიბრუნებს ასე და აი რაღაცა ნელი მანერა აქვს, აი რაღაცა აუტანელი საქციელი აქვს ხოლმე და ეს არის საქონელის
ძროხის საქციელი, ანუ მას აქვს ესეთი საქციელი. თუმცა როგორ არის იცი, მეტნაკლებად მაგალითად ყველა ცხოველთან, ყველა ფრინველთან მეტნაკლებად არსებობს მოძალადეობრივი და დამჩაგვრელი ბუნება. ანუ თითქმის რამოდენიმე ცხოველი აი რამოდენიმე შემხვდა ისე თითზე ჩამოსათვლელი და ამაზე შემიძლია სხვა დროს შედარება გავაკეთო, რომ ქართულ ნაგაზს მათ შორის აქვე ჩავსვადი, რომ ქართულ ნაგაზში ეს ბუნება არ დევს. ქართულ ნაგაზს არ აქვს ბუნება სიტყვაზე, რომ სხვა დაჩაგროს, თუ ხედავს, რომ ის მასზე სუსტია, არასდროს არ მივა, არ გაიწევს, არ დაჩაგრავს, არ უკმენს, სხვა აი ხა სიტყვაზე პიტბული აიღა, სუნაკლებად აინტერესებს, პატარა არის, ლეკვი არის, დიდი არის, ქაცია, გალია, ბევრი ცხოველი, ბევრი, ბევრი. ქართულ ნაგაზში ეს ბუნება არ დევს და ძალიან უნიკალური არის. მაგალითად, ჩვენი ქართული ჯიშის ნაგაზი, თუმცა დღემდე ანუ ახ თემას გადაუხედა, ახლა გული მტკივა, რომ სახელმწიფოს დღემდე არ ყავს დარეგისტრირებული საერთაშორისო დონეზე და შეიძლება დღა ხვალ ზეგ მაზეგ ერთი წლის მერე შეიძლება რომელიმე ქვეყანა როგორც გძელბეწვიანი ქართული ნაგაზი აგვახია სწორი გაგებით რუსეთმა და დღეს მსოფლიოში წადი ამერიკას, კანადაში, აფრიკაში, ავსტრალიაში, საცაგინა წადი, ყველგან გეტყვის ეს რუსული ნაგაზია. რა ის რუსული ნაგაზი? გამიგე, ეს არის ქართული გრძელბეწვიანი ნაგაზი, რომელიც რამდენიც არ უნდა ჩვენ ვიხტუნოთ, თუ ის დაარეგისტრირა. საერთაშორისო დონეზე არის გასული როგორც თავისი ძაღლი. ამიტომ ჩვენი ქართული მოკლებეწვიანი ნაგაზი უნიკალური ძაღლი. აი უმაღლესი შეფასების მქონე ძაღლი, რომელიც დღემდე არ არის დარეგისტრირებული და ამაზე მინდა ცალკე ვიდეო გავაკეთო და რა დაუჯდა სიტყვაზე სახელმწიფოს იმის ფასი, რომ ეს უნიკალური ძაღლი ვიღაცის ხელში არ ჩავარდეს და ამაზე უნდა დაწესდეს. ეს არის საგანძური და ამაზე უნდა დაწესდეს სიტყვაზე დიდი, ანუ ქვეყნიდან რომ გავიდეს ის უნდა იყოს აღრიცხული, რაღაც ან დაჩიპული, ან დაშტრიხული, ან კოდირებული, რომ სასაბუთით და თელი ეს ხელი მოხვი ამოიდო იღლიაში, ჩაისვა იმაში და გაიყვანო საზღვარგარეთ, როგორც ხდებოდა და ხდება, ასე ხდებოდა გძელბეწვიან ქართულ ნაგაზებზეც და ჩვენი ძაღლები აზიასა თუ რუსეთის თუ ჩეჩნეთში თუ სომხეთში თუ სადაღარ არის მოფენილი. ნუ თემიდან გადავუხვია, ეს ჩემთვის გულის დაწყვეტა არის. ანუ ეს მინდა და მეგობრებო, მე მგონი ცოტა სახალისო, საინტერესო ვიდეო გამოვიდა და დღეს გეცოდინებათ, რომ თითეულ ფრინველს თუ ცხოველს რასაც დაუძახებ, ანუ მისი მნიშვნელობაც უნდა იცოდე, ანუ უნდა ხვდებოდე და არც შეხვდებოდე. აი მაგალითად, თუ ძროხა რო მიდის, გამიგე, და ან ბოსელში არ შედის, ან რაღაცა მანევრი აქვს, არ ბოლომდე არ გაუბრაზდე და სიტყვაზე ჯოხი ან არმატურა არ გადააღუნო წელზე, იმიტომ რომ მასში არის ეს ბუნება, მიმიხვდი? მაგალითისთვის ავიღოთ, ღორს რომ მოიყვან ორ ბურვაკს, სხვადასხვა ბურვაკებს, სხვადასხვა ჯიშის, ნუ დაუწყებ ცემით მოკვლას, იმიტომ რომ მასში არის ეს ბუნება, რომ უნდა არ გაუყოს, იჩხუბოს, ცემოს. სიტყვაზე 20-30 კილოიან ბურვაქს რო 7-8 კილოიანი გოჭი მიუყვანო, არ არის გამორიცხული დილაზე მიხვიდე და შეგიჭამოს, მოკლას, გაგიგუდოს, იმიტომ რომ ის არის მოძალადე ღორი. გამიგე? კარგით მეგობრებო, დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენთან, გამოიწერეთ, დიდი თხოვნა იქნება ჩვენი არხი, დალაიქეთ, დაგვიკომენტარეთ, ბევრ საინტერესო და საგანმანათლებო ვიდეოსაც ჩავწერ ხოლმე ასეთი ჟანრის და რა ვიცი, თემა იმდენი მაქვს და იმდენი რამის მოყოლა და გადმოცემა მინდა, რომ ხან დრო არ მჩება, იმიტომ რომ ხომ უნდა ვიმუშაო, ვიარსებო, ცხოველს უნდა ამათუნა ჭამას მა დალაგება, საქმე და ათასი რაღაცა, ამიტომ ზოგჯერ ხშირად ვერ ვდებ ვიდეო, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ არ ვაქტიურობ. ყველას გაქცევთ კომენტარში პასუხს, ყველა უყურადღებოთ, არავის არ დაქტოვებთ.
და დანარჩენი დაამატეთ თქვენი აზრი, ძალიან მაინტერესებს და როგორ მოგეწონათ ვიდეო და თუ რომელიმე ცხოველზეც გაინტერესებს, მათი მნიშვნელობა კიდევ ამბობ, არ არსებობს დედამიწაზე ცოცხალი არსება, არ არსებობს.